ღმერთო, როგორი წუთიერი არის ცხოვრება. შეყვარებულნი სიყვარულსაც ვერ მოასწრებენ, მაგრამ როგორი ხანგრძლივია იგი ჩვენი ტკივილებისთვის, როგორ არ ყოფნის დიდ საქმეებს ერთი ცხოვრება, მაგრამ როგორი ხანგრძლივია იგი ჩვენი წვრილმანებისთვის, რაც კი ვიცხოვრე, იმდეხანს რომ გლებში მეცხოვრა, ხომ ძმად ჩამთვლიდნენ, ხომ აღარასდროს მიმტყუნებდნენ, არ გამწირავდნენ, მე მგელს კაც როგორ შევადარებ, მაგრამ განამხოლოდ იმიტომ, რომ ორივესი მეშინია დავეკრძალები, უფრო იმიტომ, რომ ამ არსებებს მეტი ასხოვებს, ვიდრე არის შედარების მათის მიზეზი. მგელი თავის ზნეს არასოდეს არ გამოიცვლის და ის ზნეს თვისას ვინც ერთგულებს ხომ მართალია და მართალი ხომ მშვენიერიც არის და სანდოც. დამნაშავეა თავის ზნეს მალ იცვლის და დამნაშავე მართალს აბავით შევადარო. რაც ხალხში ვიცხოვრე, იმდენ ხანს რომ ტყეში მეცხოვრა, ხეებს ხომ მაინც გავარჩევდი ერთმანეთისგან, ვიშრიალებდი მეც იმათთან. დღეს გაცნობილი ახალ თვისებით ხვალე აღარ გამაკვირვებდა. რაც ხალხში ვიცხოვრე, იმდენ ხანს რომ ცაში მეცხოვრა, ვიკიაფებდი მეც ვარსკვლავად, მაგრამ საბრალოს მაინც მიწისკენ მექნებოდა მზირალი თვალი, ვით მგლის ყმუილი და მარტოობის ხვეწნა შრიალი, რადგან ესაა მიწა, მე აქ მცივა და აქა მცხილა. ესაა ხალხი, ჩემი მტრები და ჩემი ძმები და რად ვებრძოლო, ან სულ მოკლედ რატომ მიყვარდეს. განა მათ არ შექმნეს პოეტად თავიანთი უხეში ხელით, რადგან მე ვწერ ადამიანებზე, საამისოდ აღმოძრავს ჩემი ახირებული თვისება, რომ მე მათ ვეკუთვნოდე. მე ვწერ ადამიანებზე, საამისოდ მე აღმძრავს მათი ახირებული თვისება, განიცადონ, ეწამონ და ვიღაცეებში აღმოაცენონ უნარი, რომ მათი ვნებები თანაგრძნობით აღიწეროს.